საკვირად გაგასეირნებთ ჩვენს აგარაკზე და გაჩვენებთ აქ რას ვაკეთებთ. ყვავილები. ვაშლი. მამიკო, მანქანაზე. აბა რა. ეს ნიკა. მანქანაზე. შენ ვერ ქანაობ? რა? ვერ ქანაობ? მარტო მაგაზე. და ეს მუშები დავიქირავე. აი ეს არის საქართველოდან ჩამოყვანილი მუშა. მუშა. და გვაქვს თველი. რა ვალუშკა? გაბუშავე ვერ? არა, მე თვითონ მოხალისე. მოხალისე. აი ეს არის ჩვენი ყურძენი, არა ჩანს. აი აქ. აი ესე ასხია. მოკლედ ადესა გვაქვს რა. ბიძინა საჭკაობს. ჩქარა 5 საათზე ფეხბურთზე უნდა წავიდეთ. და ესე ვერთობით ვრთელში. ბიძინა ნუ საჭკაობ. აი ესე რა მაგრა ახლა. ჰა? აი ეგრევე არა, აი ხო გეუბნებოდი გაზაფხულზე გავხსლათ მეთქი. გაზაფხულზე მეთქი შემოდგომაზე. არ დაგიჯერი, არა. აი ეგრეა აი. ეს საქართველოს ჯარისკაცი თველში. ნო, ლეშკე როგორ მოგწონს გერმანია? კაი რთველია, დიდებული მოსავალი იყო, რაც შევწამლეთ ღირდა რა. არა, ეს გეუბნები თავის დროზე რო გაგვესხლა ჩვენ, აი მცოდნე რო იყოს ვინმე, მაგალითად მე. სად არ იყავი აფსუს? მე არ გინდა მშვენივრად ასხია. აი. ნახე. აი ეს არის გერმანული რთველი. ნიკა იქ გიჟობს. ხო? ერთი ამას ასხია და მეორე მედვედევს. მამიკო, ეხლა ნახე ის გოგო რა მაღლა. რა ქვია გოგოს, რატო არ კითხე? აი Hi. Was? Wie heißt du nochmal? Leila, ich kenne dich, Leila. Wir haben noch zusammen gespielt, ne? Ja, Rebic. Ja. Schönen guten Tag. Jo, fast. Wie läuft? Oben auch jede Menge. Viel? Ja. Braucht ihr Hilfe? Nein, nein, ich mach das ja. Weißt du, die Kunststoffplatte drin, ich weiß schon, wo ist die Kanten sind. Hier drauf. Also. Runter, automatisch. Und Vorsicht, ne? Ja. Wir laufen nur, wo ist die Kante? ჯო ეხლა ის კაცი თაგვიდან არ დაგვეცეს. ეს ჰა, ჩქარა, ეხლა ნახევარ საათში ფეხბურთზე მივდივართ. ხვალე ხო იცი თურქებს უნდა შევხვდეთ. დღეს ბიძინა თურქების მეკარე იქნება. დღეს მოთელვას აკეთებ მიხეილ. პატივცემულო ხალხო და ტელემაყურებლებო, ეხლა მოგიყვებით ისტორიას. ეს არის საქართველოს ნაკრების ორი მოთამაშე. არა, ხო, ორი რა, მე და შენ. და ეს არის თურქეთის <laughs> მეკარე. სხვათა შორის თურქებს მოუგეთ 5-0, ხო? არ ყოფილიყავი და ეს არის მეკარე, დავინახავდი. <laughs> ეს არის თურქების მეკარე. რაც მე დავარტყი ყველა აიღო ბიძინამ რა. ორის გარდა. იცოდა ბიჭი, ეხლა კვირას ხო იცი რა უნდა ქნა? ბურთს სადაც დაინახავ რომ იფრინავს. იმ კუთხეში არ დაგინახო. ისე რა კაია რთველია რა. ზოგი მუშაობს, ზოგი ლაპარაკობს, ართობს ხალხს. ოპერატორობა განსაკუთრებული. ჭო ეს კიდე რითვე რა ავსე თქვენ კიდე რა არის? პანიკით ყრის და პანიკით. აგი? ხურძენი..